თელავში დირექტორებისა და ფასილიტატორებისთვის სკოლის მართვის გაუმჯობესების საკითხზე ტრენინგი გაიმართა, რომელსაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ახორციელებს. მიმდინარე ტრენინგზე დირექტორები ლიდერობას თანამედროვე მახასიათებლებს გაეცნენ. ლიდერობის აკადემიის სატრენინგო პროგრამის მიზანია ხელი შეუწყოს საჯარო სკოლების დირექტორებს ეფექტიანად მართონ სკოლა და შექმნან მოსწავლეებზე ორიენტირებული სასწავლო გარემო. განაცხადა თანამგზავრთან საუბარში პროექტის ტრენერმა მანანა ჩიკვაიძე. ლიდერობის აკადემიის ტრენინგის ძირითადი მიზანი არის დაეხმარო დირექტორებს საჯარო სკოლების ეფექტიან მართვაში და რაც თავარია კიდევ სასწავლო პროცესი უნდა გახდეს მოსწავლეზე ორიენტირებული. ტრენინგს გაივლის 400-ზე მეტი დირექტორი და მათი ფასილიტატორი. კახეთის რეგიონში ახლა ყავს 53 დირექტორი. თანდათან ეტაპობრივად მოიცავთ მთელს რეგიონსაც. ძალიან მნიშვნელოვანია როგორც სკოლის დირექტორების პროფესიული განვითარებისათვის, ასევე სწავლების პროცესის გაუმჯობესებისთვის. ნამდვილად გმაყოფილები ვართ აღნიშნული ტრენინგებით.